რამდენი გახსოთ ესე ზურგში მოძახილი რომ გადიხარ ცოტა სველი ნოტიო თმით გარეთ სახლიდა რომ გარბიხარო ბებიების ბაბუების დედმამის ვინც სახში იმყოფება რომ არ გახვიდე სველი თმით გაგიცივდება თავი გაგიცივდება თვალები ფილტვები ზანდება ტვინი ყველაფერი ანუ ქონიათ მსგავსი მოგონება გაქვთ Ma bavsho bashi goni ai meningiti ar dagemartos ese sad gadihar goni ar undodat ro sakhlidan gavsuliqav magit upneba tu martla rame saptxe me soret es minda rom gadavamozmo akhla imetom rom tsalia khshirat khseba ise mitumetes dilas tu adrianat iqeb samsakhurs rom ar aria daushat imis dro rom an gaishro an imdenat gechkareba ro ise რბილად შემშრალებულ თმას, ესე თქვა, გააქცევნებ გარეთ. ეს როგორ გაიხსენებდი, ალბათ უფრო გოგოებს ეუბნები ამ მშობლები, ვისაც გრძელი თმა აქვს. და როგორ გაიხსენებ ამ შემ. გაახსენებით ვიცოდი, თან მე ჩემი ბავშვობა და ცოტა მაწულ ქალობა მაშინ იყო, როდესაც არ შუქი იყო არც არაფერი და მოკლედ. ხალიც არ იყო და დაუბანდელი და დიოდი. არა ლევა. უბრალოდ ხამე ვიბანდი რომ დილას თავის გამშრალიყო და ამიტომ არც თმისაშრობი არ იყო შუქის გამო რომ შემეერთებინა. ამიტომ რაღაცა ესეთ გამათფობელთან ვიშრობდი თმას. ეჰ, გამახსენდა ხო უთოთი. შუქი რომ მოვიდე უთოთი რომ ისწორებს. მოკლეთ, მოკლეთ, ამიშალეთ მოგონებები ეხა, მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ, მე ხომ მიწევს დილ ადრიანად გამოქცევა სახლიდან და ზოგჯერ მაქვს ხომ ეს სველი თავი, აი გადავივლებ ხო, დავიბან თავს და გამორბერო, შემდეგ აქ მოხდეს ჩემი თმების გაშრობა. დილავში დობისა საქართველო მოგი კითხავთ დილიდან. ჩემი ინტერესი ზურებია, ასე თქვა, ამ თემაში დღეს. რაზეც გვინდა ვისაუბროთ, რამდენად რეალურად ჯანმრთელობისთვის ან რაიმე ორგანოსთვის შეიძლება იყოს მავნე ან მაპროვოცირებელი იმის, რომ რაღაც ანთებითი პროცესი დაიწყოს თუნდაც აი ამ ჩვენი სველი თმების გამო. მაგრამ სანამ ამ თემაზე ვისაუბრებთ, სტუმარ შემოვიპატიჟებთ თქვენი ნებართვით. კი ბატონო. ჩვენთან სტუმრად მოვიდა საინტერესო მისი გამოცდილებით, რომელსაც გაგვიზერებს პრაიმ ჰაუს ორის მონაწილე დია ხიდეშელი, იგივე ბაგირა. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ მოხვედი. რალამაზი ხარ. თმამშრალი გაქვს. რალამშრალი. ისიც როლიათ. საინტერესო თუ გქონდა ბავშვობაში, ან სულაც ახლა შეიძლება, მეტყვი ვიცი რომ ბებიასთან ერთად ცხოვრობ და თუ ნერვიულობს ის რომ ჩვენ სველი თმები დაუშვათ შეიძლება დატოვო სახლი. კი. Ну, ბებია მყავს პროფესიით ბებო, თანიმერელი და ну, ყოველჯერ სახლიდან გავდივარ სველი თმით, ყოველთვის ხდება ხოლმე თავი გაგეყინება და შენ გაგეყინა ეს ტვინი და ნუ ყველაფერს მეუბნება ხოლმე, ну, როგორც იმერე ბებიებს ჩავიათ ხოლმე და იცით რა, პრაქტიკაში არის არ მქონია ის რომ სველი თმის გამო გავცეებულიყავი, მაგრამ ქონია შემთხვევა ვიცნობ ადამიანებს, რომელთაც შექმნა დიდი პრობლემები იმის გამო, რომ სველი თმით გასულა. ხო, შექმნათ რაღაც სამწვერა თუ რამდენ წვერა ნერვის ანთება. თქვენ უფრო კარგად იცით. ხო, ეს არის მინახავს და მეშინია, მაგრამ არ უფრთხილდები. თან ვითიც მგონია და თან რეალობაც, იმიტომ რომ პრაქტიკაში ვხედავ ამ ყველაფერს. ძალიან კაი. ანუ შენ თავად ავად არ გამხდარ ხარ, იმიტომ რომ ან სველი თმები დაგიძინია, ან სველი თმებით გასულ ხარ ნებისმიერ დროს, მე მგონი. საფხუშის ხანუ სველი თმით რომ ვიზინებ, ხი საფხუს ძალიან უხდება. ძალიან უხდება, მაგრამ ყოველდღიურად როცა სველი თმით ვიზინებ, რაღაც არაკომფორტული შეგრძნება, მგონია რომ თავი მტკივა, ანუ საფეთქებები ძალიან ა სველი თმით თუ დაიძინე დილას გაქვს ეგ შეგრძნება. კი, ძალიან არაკომფორტული შეგრძნება და მე მთელი დღე მომყვება ეს ემოციები და ვაწუხებს და ეს შემთხვევები მაქვს სველი თმასთან დაძინებასთან დაკავშირებით. ფოტოში მე მაქვს ეს შეგრძნება, მეც მაქვს, ამეც არ მეყვარს სველი თმით დაძინება, იმიტომ რომ სადღაც მე მაწუხებს ეს ნოტიო თმა, სადღაც ის შუაღამე. ეს ახოთიც არ გშველის, იმიტომ რომ დილით აღარ გხვდება ხოლმე და ეს ბალიშიც, ბალიშიც ნოტიოა, სველია და ძალიან თუ დიდია. კი, ძალიან ცუდითაც. მოდი ხა გადავამოწმოთ ხა ჩვენს ექიმებთან მთელი ამბები. მოდი ჯერ გავიდეთ გარეთ სველი თმით. რით შეიძლება გაგრძელდეს ეს გარეთ ჩვენი გასეირნება სველი თმით, ამაზე ვისაუბროთ. თუ დილით ადრე გარეთ გადიხართ სველი თმით, შეგიძლიათ მშობლები დაამშვიდოთ, იმიტომ რომ ამ დროს თქვენ არ დაგემართებათ არც ფილტვების ანთება, არც მენინგიტი და არც გაცივდებით. აი ამ ვიდეოს ხა მოვჭრით და ყველას უნდა ქონდეს ეს ვიდეო ტელეფონში, ვისაც შეაწუხებენ მსგავსი დარდით და ჩივილით ოჯახის წევრები. აი, შეიძლება. ოუ, შეიძლება მოძოეთ.
გაცილებული მსგავსი სიმპტომები, როგორიც თქვა, ცემენება, გართულებები, შეფილტვების ანთება, მენინგიტი და ასე და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში გამომწვევი მხოლოდ და მხოლოდ არის მიკროორგანიზმი, რომელიც შეიძლება წარმოდგენილი იყოს როგორც ვირუსით, ბაქტერიით, ისე სოკოთი. Да, арасвелитма. Арасвелитма. Ай, гамшоби механизми ро гамодгес свелитма да ай ро шекцивдеба ан рагацнеро дакрас. Амис гамо иммунитети дагикоитдес да шемдек могериос ис вируси. Гавртуле ძალიან. Коча, ар гавртуле ძალიან карги кითხვა, реалурат немисвери рато хтеба хоме замтарчи упро метат цивдеба адамяни, хош. Шесабамисат упро карги пироба икнеба, гаремо пироба имиси ро цива, дабал температурис гамо эс вирус риновирусები активурдებიან, шесабамисат ჩვენი иммунური система замтарчи гацлибт упро дабалია, Д витаминის ნაკლებობა გვაქვს. ქცივა, თუნდაც აი რაღაც ხანახო. ქცივა იწვევს, რა თქმა უნდა, იმუნოსუპრესიას. აა ეს ყველაფერს, ეს ყველაფერი არის იმის წინაპირობა, რომ შეიძლება გაცივდეთ. თან სველითმი თუ გახვედი ზამთარში, ну, я хочу тебе бебиებსაც უნდა დაუჯეროთ ჩემი აზრით, იმიტომ რომ არ ღირს ახლა რაღაც კიდევ დამატებით ხო შეკცივნია ხო აი რაღაც გამოცდა საკუთარი იმუნიტეტის. ხო, ცივით თვით რო გადიხარ, ეს თავისთავად იმუნიტეტს დაგიქვეითებს და შესაბამისად ის ვირუსებიც უფრო გააქტიურდებიან და გაცივებაც უფრო ადვილად დაგემართება. სიცივეში ზოგადად თიკა უფრო ხშირად თუ ვიმყოფებით ჩვენ დახურულ სივრცეში, ჩვენს მეგობრებთან ერთად იქნება თუ თანამშრომლებთან ერთად იქნება, ამ დროს სიტყვის შენარჩუნებისთვის ჩვენ უფრო ნაკლებად ვანიავებთ ოთახს, შესაბამისად ვირუსები უფრო მარტივად ვრცელდება, უფრო მაღალია ინფიცირების რისკი და ამიტომ შესაძლოა ამ დროს კონდეთ სველითმა და ეს ყველაფერი სველთმას დავაბრალოთ. ზამთარში მაინც არ არის რეკომენდირებული სველითმით გარეთ გასვლა. არ გამოვლინდება გაცივების სიმპტომატიკა, მაგრამ ამით შესაძლებელია დაზიანდეს თმა და კანი. ყინულიანი ჰაერი რო გვიბერავს კარში, კანი გვიშრება, შესაძლოა ჩვენ ბევრი ვილაპარაკეთ, რომ აი გამომშრალი კანი და სკდება და რაც. ასევე არის იგივე ემართება თმას და თმის ძირებში არსებული კანი, საფარველი იჭიმება, იქერცლება და შრება. ამიტომ თმა ზიანდება. აი რო წარმოიდგინო ზამთარში ყინვაში, ხო, თან კარი რო გიბერავს, უფრო მეტად აღიქმება ეს, ესე თმა შეიძლება იგივენაირად გაიყინოს როგორც წყალი. აჰა, სველი თმა. იგი მაინც მივედი დასკვნამდე, რომ ზამთარში არ ღირს. ხო, მეორე ამბავი, რომელსაც ვისაუბრეთ ბაგირასთან, რომელიც უკავშირდება სველითმის დაძინებას, ხო? აი ეს ნაწილიც რამდენად მოვნია ეს ჩვენ ვადაუშვათ ჯანმრთელობისთვისაც და თმებისთვისაც. აზიანებს. აზიანებს, ისე, იმიტომ რომ ჩემ შემთხვევაში მაგალითად თმა უფრო რაღაცნაირად ჯერ ძალიან რთულად ივარცხნება, მე ზიანდება აშკარად. ანუ ფსინვარებასაც კარგავს და თან არ არის აღარანაირად დამყოლი და ესეთი ლამაზი ფუნფო. ყველაზე ხელსაყრელი გარემოა თბილი და ნოტიო ჰაერი ისეთი გამომწვევებისთვის, როგორიცაა სოკო და ბაქტერია. ამიტომ თუ ხშირავდებთ თავს ბალიშზე, თუ სველი გვაქვს თმა, რა თქმა უნდა, იცოდეთ რომ ბაქტერიებს და სოკოებს არძინებს და ისინი მრავლდებიან და შესაძლებელია გამოიწვიონ დაღიზიანებული კანი, ქავილი, კანის სიცილე, რამაც შესაძლებელია ხელი შეუწყოს თმისცვენას. ექსპერტების რეკომენდაცია რომ თავის დაბანის შემდეგ სანამ საწოლში თბილად ჩაწვებით, უმჯობესია თმა შეიშროთ ფენით. ანუ აცადოთ თმას, რომ თავისით ბუნებრივად გაშრეს. ესე იგი, მაინც არ დაგტოვეთ სველითმით, არ ძილას და ძილისტი. ბაგირა, რა სიტყვი ამ რჩევებზე? რამდენად გამოგადგება შენ ეს რჩევები? მე მესმის, რომ ბებია უნდა დამამშვიდოთ, როგორც რეზომ გვირჩია, თუმცა მაინც ლევარმა საბოლოო ჯამში არ გვირჩია, ისევ თმის ჯანმრთელობისთვის. Ну, ბებო მაინც იმ ინფორმაციას მიიღებს ამ გადაცემიდან, რაც მას უნდა, ანუ იმას მოისმენს, რომ ბებოს უნდა დაუჯეროთ და ამას გამოიყენებს ჩემს საწინააღმდეგოდ ყველა და ერთხელ. და რა დაუჯეროთ. ანუ ყოველთვის ეგრე ქონდა ხო? ექიმებში ისე თქვეს და ესე არის სწორი. ანუ ბებოც თავის ძველ მითებს და რაღაც შეხედულებებს ექიმებით უარყოფდა ხოლმე. და მე მის სამეგობროსაც ამას აიძულებდა და ეხლა ნუ დღეს რამელი არ ვიცი ეს გადაცემა რომ გავა, ალბათ მე ვიცი რა ბაზარში შესვლას. ყოველთვის გეკრება მოწესრიგებული თმები. იმიტომ უბრალოდ დაბანილს რომ ტოვებთ, მე თავის ჭკუაზე მიდის ეს თმა და ყოველთვის გეკრება ისე როგორც პრინციპში ყოველთვის ქონდა რას მე რასაც ჩვენ ვიყურებთ ის მაყურებლები და ისე ცხოვრებაში წარგებატიება მაშინ სველი თმა. ძალიან დიდი არ გირჩევებ მოვისმენ და მადლობა.
პირიქით მადლობა შენ და იქიდან გამომდინარე რომ მაინც ავღობთ ვირუსზე რომელიც შეიძლება არა სველი თმით არამედ უბრალოდ ხალხმრავლობაში ყოფნით გავრცელდეს უნდა ითქვას რომ სწორედ მისაპრევენციოთ ზომები არის ჩასატარებელი და სპრეი რომელიც სახელწოდებით ვირუპროტექტი არის ხელმისაწვდომი ბაზარზე სწორედ ასეთ საპრევენციო საქმეს გაუწევს ადამიანებს რომელსაც უწევთ ხალხმრავლობაში ყოფნა და მხოლოდ ორი შესხურებით შეუძლია დაიცვან თავი და 99%-ით ვირუსის გავრცელებისაგან აირიდონ თავი შესაბამისად ვირუპროტექტი დაგიცავთ აი ამ ვირუსულ პერიოდში. ბაგირასაც შეხება დიდი მადლობა ჩვენთან ყოფნისთვის, ნამდვილად კარგი იყო შენთან ერთად ამ თემის განხილვა. იმედია ჩვენს მაყურებლებსაც გამოადგებათ ეს და მათი ოჯახის წევრებიც უკან დაიდებ შვიდათ იქნებიან, იმიტომ რომ არაფერს არ ვაფუჭებ დიდად საკუთარ თმას მხოლოდ თურმე ბებოც იმედია დავაფიდებთ ამ ყველაფრით და მოვიკითხავთ აქვე და წარმატებები შენ და დაიხარეთ მაგრამ